გამარჯობა მეგობრებო, როგორც შექმნილი 30 გამომწერზე გადავიღებთ ჩეთის ვიდეოს თქო. ეხლა ვიღებთ და ვწერთ დუელ 8, აგე ქვემოთ ძირითადად შეიწერა, იქ ჩაწერეთ. წერტილი com დახრილი ხაზი duel 2 დახრილი ხაზი. ვწერთ ამას. მერე ავდივართ, ვაწვევით დოლენგს. ეს რა არის? გამოვრთავთ ამას ფრედოლენგს, ვაწვევით. ეხლა ამ რეკლამას დაველოდოთ, არ გამორთოთ, იცოდე, უნდა დაელოდოთ. როტყობები არა. აგე ამას დოლენგ ვური 600 რა წერია. მაგას დავაწვევით. ამ რეკლამასაც უყურებთ. მაინც ჩამოტვირთა და დეინსტალაცია იტვირთება. ხო და გამოვიდეთ სანამ შეიტვირთება, განახვთ და ეს Roblox უნდა გქონდეს წაშლილი. ეს Roblox უნდა გქონდეს წაშლილი. წაიშალა. ისე არა, არ იზავს. უკვე ჩამოტვირთული თუ რაღაცა გაქვთ დაიწერება. უნდა გქონდეს წაშლილი, ჩამოიტვირთება და დაგიბრუნდებით. ჩამოიტვირთა. მერე ვაწვევით ინსტალაცია. ველოდებით, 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 ველოდებით. გახსნას ვაწვევით. ამას დავაწვევით, მოვნიშნავთ. აი, ჩავწერ ჩემ აკაუნტს. სკრიპტზე არ ჩაიწერა და აქ ჩავწერ. ვსო. მერე ვაწვევით შესვლას. შესვლას არ ჩვეულებრივ Roblox-ნაირია. პროსტა Roblox გადმოწერს ჩეთიანს რა, პროსტა ეგრეა რა. თქვენ უნდა გამოიწეროთ და დალაიქოთ, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ეპიზოდები, რასაც გვპირდებით, ყველაფერს ვიღებ, იმიტომ რომ კამერით გადავიღებ თუ ვიდეოებს, დავიწყებ კამერით თუ გადავიღე, ეხლა აქ არ ვიღებ კამერით. იმიტომ რომ აქ პროსტა ის არის სწავლების ტუტორიალი. ასე, ახლა შეხვალ დაელოდებით ორი წუთი, ეს ჩემი მინი აკაუნტზე შემოვედი, 700 ლეველიანზე მე გადმოვიყვანე. 700 ლეველზე როგორც გადმოვედი, მაშინვე გადმოვიყვანე ფლეიმ ვორზე. ეს შეიტვირთა, შეიძლება ესე არ ხო, ჩაიტვირთება, მერე ვაწვევით აგე აი იმას. ეხლა ხელი რაც ეს მაგ წვერი დავაწვევით, დაკოპირდება რაღაცა, ხო? გამოვალთ, შევალთ Google-ში. მერე ჩასაწერში ამ დაკოპირებულს ჩავწერთ. დაველოდებით ცოტა ხანი ჩაერთვეს. ხო, 5 4 3 2 ამას 10 დაველოდები, 2 1 დავაწვევით. მერე ამას თავიდან ასე ვქნავთ, გადმოვალ და პირველს შევასრულებთ. პირველი არის უნდა ვუყუროთ რეკლამას, არ უნდა გამორთოთ, არ უნდა გადაახვიოთ, უნდა ვუყუროთ რეკლამას, ვუყურებ და დაგიბრუნდებით. ხო, რჩება, მორჩა, რომ მორჩება. თქვენ არ ვიცი რეკლამა ჩაგერთოთ თუ არა, რომ მორჩება გამოხვალთ. აი პირველი შესრულდა, მერე მეორეს ვაწვევით. მეორე პროსტა ამას გამორთავ, ხო? და უნდა ვაწყებოთ, დაველოდოთ. არ ვიცი. უნდა დაველოდოთ. აგე პატარა გოლში რაღაცები როა მგონი, ეგ იმას ნიშნავს. უნდა დაველოდოთ. პირველი შესრულდა, ეს უნდა უყუროო. ამას უნდა დაველოდოთ და დაგიბრუნდებით, რო იმას ქნავ. სო, შესრულდა, რო შესრულდება, აგე ამას ახლა ხელი რაზეც მაგ გაჩერებული, აგე ამას დააწვებით, დააწკაპებთ. მერე ამ ქუნთინით, მერე ამას წაშლით აქ რო იქნება კოპის, ხო დააკოპირებთ. შეხვალთ ისევე Roblox-ში და ბლოქს ფუტში. ეხლა ეს სხვა თამაშებზეც არის, სკრიპტი ქვია ამას, სხვა თამაშებზეც არის. მაგრამ მე მარტო ბლოქს ფუტზე ვიცი და ბლოქს ფუტზე გასწავლით, თუ გავიგებთ სხვა თამაშებზე გასწავლით. მე მარტო ბლოქს ფუტზე ვიცი. ნუ. მე ასე რომ შეხვალთ. დაელოდებით, ჩავიმასხვნავს. აი, მერე ამას ზევით ჩასაწერი რო არის, სულ პირველი ექსპილიკე თუ რაღაცა 1 2 3 დოლარის რო აწერია. ეხლა რო ჩავწერე, მაგაში ჩაწერთ, დააწვებით აი ბლუქს კონტინენტ და გაიხსნება სკრიპტი რა. მერე გამოხვალთ. ნახეთ რა მაგრა გასწავლით ახლა იმას ზოგჯერ არ მართლა აქ წერთ R E D Z Google-ში წერთ R D Z პროსტა. მერე ახვალ და ბლოქს ეს უნდა ეწეროს, თქვენთან ზოგჯერ იმაში სხვაგან შეიძლება ეწეროთ, მაგრამ ჩემთან აქ ეწერა. ახვალთ, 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 ახვალ, დააკოპირებთ აი იმას. პირველს, დიდი რომელიც არის. პატარაც არის, მაგრამ მგონი, მაგრამ არ დააკოპირებ მაგას. რო შეხვალთ, მერე ისევ ამას და მეორეშია პირველი და მეორე. დააწვებით ჩასაწერში აქ. დააწკავებთ, ჩაწერთ. ესე ხო ჩაიწერა. და ვაწვებით აი იმას. და всё, გაკეთდა ეს სკრიპტი, მერე ეხლა გასწავლით ვინც არ იცით. აუტო ფარმ ლეველია, მოღონ მარტო მუშაობს ეს აგე ამაზე. ფრუიტებიდან რომ მუშაობს მარტო ლაიტზე, აისზე, მარტო ლაიტზე და აისზე, რომელიც ხმალი აქვს. მაგმაზე ამებზე არ მუშაობს. მაგმა იმაზე ბლოქ ფუტზე დააყენებ და ლაითით აგე ქაჩავს, თუ ლაითი გაქვს შეჭმული, ავტო ფარმ ლეველს რო დააწერ, თუ აისი გაქვს შეჭმული, აისით აგიქაჩავს, კაი. სვორდზე დააყენებ, სვორდით ყველანაირად აგიქაჩავს, მეილზე ყველანაირად, განზე გონი არ გიქაჩავს ვაფშე, კლიკიანი არავის არა აქვს, ხმალი რომელსაც აქვს. აი სვორდზე დააყენებ, ხო? ავტო ფარმ ლეველს ჩართავ პირველი. აიღებს ამას და ასე ურტყავს და ასე რამდენი ხანიც გინდა, ერთი საათი გინდა ქონეს, რამდენი ხანიც გინდა იმას აგიქაჩავს და არ იმას ქნავს, არ გამოირთვება და არაფერი. სანამ თუ არ დაგიჯდა. შეერთებული თუ გინდა დატოვებთ. ხო, ვაფშე არ იმას გიქნავთ, მესამე ზღვებზეც არის ეგენიც არის და ეგრე მეორეა, მესამე არის ავტო ფარმ ლეველს და რაღაცა არ ვიცი ეგ რა არის. მესამე არის ავტო ფაქტორი როცა წაუნდება, წავა იმას. შეგიძლიათ ერთ ლეველიდან შექმნათ კიდე და ახლა წავა იმას კვლავ ავტო ფარმ ლეველს ეს უკვე დაინახეთ. ხო, ავტო ფარმ ექსოპლაზმა, ექტოპლაზმი რო აწერია, იქ წავა, აგიგროვებთ ექსოპლაზმებს. ავტო ჩესტ რო აწერია, ჩესტებს ააგროვებს. ერთ ლეველიდან შეგიძლიათ შექმნათ აკაუნტი და რისი აკაუნტით გინდა ხვლები, რომელი ხვალეს გინდა ააგროვოთ ერთ ლეველიდან აქაჩოთ და ეგრე რა. ეს კილი ბოს, მოიცადეთ დაიმონდო. ავტო ფარმ ბოს, ეს ბოსებს მოკლავს არ ვიცი. ტიკე ბოს ქვესტ, ეგეც არ ვიცი, გამოცადეთ რომელიც იცით. კაი, მეორეები არის ეს. აგე ეს არის მეორეები, არ ვიცი რაებია. მესამე ორი ხმალი რო ახატია არის ეს. ავტო ზ ს ეგ არ ვიცი, ავტო კილ სპამ, ანუ ალბათ იმას მოკლავს იმ კოშკში რო არ დასპაუნებული, რო სპაუნდება. ეს რა არის? მაგას მოკლავს. ავტო დარკ ბრედ, ეგაც აიღებს მაგეებს ალბათ, ავტო ქვერს ქეფიდან რაღაცას მოკლავს ალბათ. ფულ რედ ლავ, იმას გაივლის ორდერეიდის ის რო არის გონი. ორდერეიდი რო არის კოკო ხმალს რო იღებ. მაგას ავტო ბი ლეგენდარ სვორდ ეს არის იმას აიღებ, რა ქვია? აგი ამას ეს სკრიპტერია. სკრიპტი ქვია ამას. ეს რეისი ვეორის და ვესამის აიღებ, ეხლა მე არა მაქვს ამაზე. კაი, ჯერ ამაზე ვართ. ეს არის ის, რა ქვია? True triple katana როა, true triple კატანას რო იყიდება 8 მილიონი რო უნდა ჯამში 2 მილიონი ეგ არის, ოღონდ 2 მილიონი რო გექნება დასპავნებული თუ არის, დააჭერა თავისით იყიდება რა. არ უნდა იმს არ წავა არსად და არ აიღებს ეგრე. თავისით ადგილზე იყიდის დასპავნებული როა, ეს ავტო რენგოკუ ამ რენგოკუსთან წავა და იღებს რენგოკუ ხმალს, ოღონდ მკლავს კაცებს რა. ეს ავტო 500 000 რო გექნება, რა რეისიც გექნება, ავტო რეის ვოურს დააწვებით და ისა რა ქვია, აიღებს რეის იმას ვეორ რეის გააკეთებს და აიღებს, თავისით არ იყიდის, აიღებს. ხო, რეის ვესამი, რეის ვეორი რო გექნება, მაშინ აიღებს. სამსეფთვარე ლეგენდარი იყოს, ოღონდ სამსეფთვარე ეს დაილოდება და ისე იმას გნავს. არა, ეს ესე როგორია, გონი რეის ვესამი? ვინ მომკლა? აჰა, სკრიპტერმა დამარტყა. ხო, რეის ვესამი არის ისა. ანუ სავსე მთვარე არ ჭირდება, პროსტა უსავსე მთვარეზეც აიღებს. ავტო ბართოლ ქვესტ, ალბათ ეს 850-იან ქვესტებს რო ასრულებს ეგ არის. Collect barriers, ეს იმას, ანუ ახლა გაიგებთ. აგე ეს რა არის, ახლა რომ მაგ ჯართული? აგე, აი ამეებს იღებს. Orange ამეებს იღებს, აგე. კაი. შემდეგი ვართ სად? ეს არ ვიცი რა არის. გამოცადეთ გვინდათ fruit rate ეგ ტელეპორტ fruit ანუ fruit სადაც აგდია ეგ გადაგიყვანს, ეს შეგინახავს fruit და ამით დაროლა fruit დაროლილი მაქვს აღარ. და აქ არის raid-ი. Ice raid-ს Quake raid დააწვევი. Quake raid-ს Ice raid-ს დააწვევი, მერე auto farm raid და არა, ჯერ ამას რო ჩართავთ. მერე b chips იყიდით და იმას auto farm raid ჩართავთ. სტატები იმას ჩართავთ, სულ, ანუ ქესტებს რო არ ასრულებთ, თუ იმას მოუმატებთ. თუ გინდა თქვენით მოუმატებთ. ეს არის, ანუ მეორე ზღვაზე გადაგიყვანს, პირველ ზღვაზე გინდა მესამეზე, ოღონდ მესამე ეხლა არ იმუშავებს, იმიტომ რომ არა ვარ გადასული. ხო? და ეგრეა და ამ თუ გინდა გადმოიწეროთ ჩვეულებრივ Roblox-ი, აქ ეგრეც გექნებათ ჩვეულებრივ. ჩვეულებრივ Roblox-ი გინდ გადმოიწეროთ, ყველაფერი გექნება რაც სკრიპტით აიღებთ. ეხლა მე საქონთი და ფლეი ვეორი გადავიყვანე სკრიპტი, ჩვეულებრივ Roblox რომ მქონა, მქონა იმას. რა ქვია? ხო. ჩვეულებრივ Roblox რო გამოვიწერო, მქონა ყველაფერი აღებული, რაც მაგ დროს იყო. კაი, კიდე რაიმე თუ გინდა დაგიხმარ, მესამე ზღვაზეც შეიძლება, იქნება ქართელ დუელ კატანას აღება, სოულ გიტარას და ეგენი შეიძლება აიღოთ, ოღონდ ქართელ დუელ კატანას აიღებთ. თუ გექნებათ ის, ეს მე ვარ, ეს ძმები ხო მახურია და აქ რატო არ მიჩანს ვერ გავიგე. ხო, მესამე ზღვაზე იქნება ქართელ დუელ კატანა, ეგრე ავტო ფარმ ლეველ დრაგო ვეორი და ეგენი იქნება ვესამი დრაგო და ქართელ დუელ კატანა წუშიტა და იამაც თუ გექნებათ ეგენიც არის სკრიპტში. მერე დააჭერ და იმას, აი ისე თუ დააჭიროთ არ თქვათ რატო არ იღებსო, არ თუ არ გაქვთ ეგ ტუშიტა და იამა. და იმედია დაგეხმარეთ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, თუ ვერ გაიგეთ ცოტა უფრო კარგად დაგეხმარეთ. ქვესტებს თავისითაც იღებს, ანუ რო ჩარტავ ავტო ფარმ ლეველს, ქვესტებს თავისით იღებს. ახლა გამოცდით, ამ თავისით აიღო და წავედით. ბევრი საინტერესო ვიდეოისთვის გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო.